ამიტან იქ რომ შევდიოდი საგრემეროში. ეს 87-ის გავხდები. იცით რა, ხო, გავხდები ივნისში. ივნისში. რომ ვამბობ ამ რიცხვს. არ ჯერა. არ, თვითონ ზარავს. დამწერე უფრო გული მისკდება. რა, ვერც ხვდები. მე მგონია ერთ-ერთი საიდუმლო ისაა რომ აქ ციფრებს თქვენ არასოდეს ყურადღებას არ აქცევთ. რა, რა კარგად, ხო კარგად ხართ. უნდა ვთქვა კარგად ვარ. მაგრამ არა, ნახეთ ერთი რამე მაგრამ. ეგ დიალოგს უკარგავთ ხოლმე, მაგრამ ჰა. ეს ბუნებრივია. თუ აი უვლით თავს, აი ნიღბები, არა, უვლის ახლა როგორც ყველა ქალი. მორგე კადრება არავინ მარტყავს, რომ ჩემ ხლოვნებაში ასე გამე. ვიყედი ნემსები, რაღაცები, გალურჯებული სახეც ეხაც რა გრეცხოთაში. მასკა, მაგრამ ეს მთლიანობაში ამას ხო ვერ გავაკეთებ. ეს არის მარტო არა. ქალოტონ არის, მაგ თავარი არის თქვენი შინაგანი ძალა და სულიერება. ეგ დარაჩენი. რამდენი წრის ვარ ვერ ხვდები.